მე ვიტყოდი, მოდი, საზოგადოება, საზოგადოება რა სიტუაციაში აღმოჩნდით და სადაც არის გამოსავალი ამ ყველაფრიდან, აი ამ საშინელებებიდან, რაც ჩვენ გჭირს ახლა რა. მოგესალმებით გია, გამარჯობა. გამოჩნდებისა. მე ვიზიარებ შენ სახსფოთებას შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით. ბოლო 5 თვე მეც ამას ვლაპარაკობ, რომ ფაქტობრივად ჩვენ გვყავს უპასუხისგებლო პოლიტიკური სპექტრი. აი რომელიც არის ინფანტილური, ანუ ბავშვობიდან არ გამოსულა ჯერ და მართლა შვილად აყვანა რომ შესთავაზოს ევროკავშირმა, აი მათ, აი შვილად აშვილო არ ხდება შვილად აყვანა, თუმცა დიდი თუ ხარ. მაგრამ ეს პოლიტიკური სპექტრი არის აბსოლუტურად უპასუხისგებლო. ანუ 5 თვე ჩვენ ვიყურებთ რას, რომ რასაც უნდა აკეთებდეს ხელისუფლება და ოპოზიცია, ანუ რას უნდა ერთი უნდა ჭრიდეს ხალხის პრობლემებს და მეორე აყენებდეს დღის წესრიგში ხალხის პრობლემებს. სხვა საქმე ხო არაა? არა. ამის მაგივრად, სხვათა შორის თან კიდე ერთიც ფინანსდება ჩვენი გადასახადები და მეორეც, ხო? რამდენიმე პარტიის გარდა ყველა მაიღოს ბიუჯეტის ფული აქედან ოპოზიციიდან. 5 თვის განმავლობაში ესენი მარტო დადიან სასტუმროებში და მესიჯებით გველაპარაკებიან ხალხს, რომ ეხლა ვერ გეტყვით, ხალხო, ისეთი ამბავი ხდება, მაგრამ ბოლომდე ვერ გეტყვით. სამარცხვინოა, ანუ ამათ დღეს თქვი მე, აიყვანეს მძევლად ჩვენი საზოგადოება. ისინი თან ნახე, მედიასთან მემართებაში ეს მართლა როგორ მუშაობს? არიან ცნობადი სახეები. ცნობად სახეები მნიშვნელოვანია მედიისთვის, ანუ ამ ხალხს, რომელიც თავისთავად ლაპარაკობს, ხო? აი დღეს მართლა ერთ-ერთმა უცხოელმა მართლა მეთქვა, რომ პირველად მესმისო, რომ კვირაში რამდენჯერმე ნიუსი შეიძლება იყოს ოპოზიციის წევრები ხვდებიან ერთმანეთს. აი, ევროპაში ეგეთ რაღაცას ვერ გაიგებ. ნიუსი არისო, წარადგინა ახალი საპენსიო გეგმა, ახალი განათლების გეგმა, შეხვდა ამას, შეხვდა, რა ვიცი მე, მოლაპარაკებაც ზავი დადო ვიღაცამ ერთთან. ანუ ჩვენთან როგორ შეიძლება ახალი ამბავი იყოს? იკრიბებიან და ხვდებიან ერთმანეთს ოპოზიციის ლიდერები. ნახე, ამით მათ და მაგრამ თან ძალიან მნიშვნელოვანია, ესენი ერთმანეთის საქმეს აკეთებენ. ოცნებას, აი ნახე, გახედე ლარის კურს რამოსთვის რა, იქიდან რა ხდება, რომ პოლიციას რო ხელფასი ქონდა რაღაცა ადრე, დღეს მაგას ეს გავიაფთა, ხო, პენსია გაიაფთა. ადამიანს გაუფასურდა. ოცნებას აქვს, აწყობს ეს რა, რაც უბრალოდ დიდი ხანი ილაპარაკებს, რომ პოლიტიკოსები ერთმანეთს ხვდებიან უკეთესია და ოპოზიცია იმის მაგევრად რომ მაგედაზე დაუჯდნენ უთხრა მეგობრებო, გეჩქარებათ, ეხლა წავედით, გავიფიქროთ, რა უყოთ პენსიას, რა უყოთ ლიბერტი ბანკს, რა უყოთ ამ კაზინ. არაფერი. მათ ერთმანეთი აწყობდა. შენ დავასრულებ ახლა. რა უნდა ქნან? პირველი, პროდუქტი რომელიც არ იყიდება ბაზარზე, მაგის პატრონი ბოლობოდო ხდება, რომ უნდა გაიტანოს, ხო, ბაზრიდან, ხო, ეგრეა. გამოუშვებ რაღაცას, არ იყიდება, დაალპება თაროზე და უნდა გამოცვალო. პირველი, უნდა გამორთონ ტელევიზორები, რომ დაინახავენ ხალხო, უყურეთ ადგილებს, სადაც იქნება საღიაზრი და სადაც იქნება ლაპარაკი თქვენ თემებზე და რომ დაინახავთ, რომ ვიღაცა 1%-იანი პოლიტიკოსი გამოდის და კიდე საკუთარ თავთან შეხვედრას ლაპარაკს, გამორთეთ. იმიტომ რომ ტელევიზიამ დაინახავს მე, რომ ეს ტიპი რეიტინგს არ წერს და გამოცვლიან. ამაშია ერთ-ერთი გამოსავალი გარდა იმისა, რაც თავარია ფსონი უნდა დადონ ახალ ძალებზე, რომელიც აკეთებს საქმეს.